25 წლის ნოდარ ბარნოვის ჰობით ევზაობა. იგი უკვე 30 წელი ამ მტკვრის ნაპირზე თევზაობს. ანკესი დაჭერილთებს, არასოდეს ყიდის, რადგან მიაჩნია, რომ ნამდვილ მეთევზესა და მონადირეს ნანადირები ყოველთვის ოჯახში უნდა მიჰქონდეს. ეს კაპუეტის ჯიშის თევზია, მაგრამ მას არ გაუმართლა. სამაგიეროდ იღბლიანი ნოდარ ბარნოვი აღმოჩნდა, რომელმაც მტკვარში ამ თევზის დაჭერა მოახერხა. ნოდარმა წლების წინ პოლიტექნიკური ინსტიტუტის ჭაკერვის ფაკულტეტი დაამთავრა. ამჟამად სასაფლაოზე მუშაობს და თავისუფალ დროს თევზაობაში ატარებს. ბავშვობიდან თევზაობ. როგორც კი ახლა 48 წელს კაცი ვარ და როგორც კი თავისუფალ დროს გამომნახავ, ამ დროს არ ვაცილებ. ნოდარი თევზებისთვის სატყუარეთ სალის პატარა ნაჭრებს იყენებს. ანკესი კი 5 წლის წინ თურქეთიდან ჩამოიტანა. ყველაზე დიდი თევზი, რომელიც ნოდარს დაუჭერია, 2 კილოგრამს იწონებდა. მეთევზეს და მონადირეს თავის მოპოვებული ყველაზე ოჯახში მიაგა. მე არ გამიყირია თევზი. ვიმაქ სახში. მეთევზის ვაჟიშვილს თურმე ეთაკილება მამა სანაპიროზე რომ დადის. თუმცა ნოდარი ოჯახური წინააღმდეგობის მიუხედავად ჰობიზე უარის თქმას არ აპირებს.